Datunam Galadzis da Nino Chxeidzis koncertze viqavi, me martva ver gadmoqtsemt im emotsiebs, romelits kartvel emigrantebs bumgherlebis danakhvis dros khondat. Es namdulat iqo randomime satiani dghesasauli kartvelebistvis, romelsats tsremblits danakhta. Emigrantები საერთოდ უფრო სენსიტიურები არიან, უფრო ძალიან ქართული სიმღერები უყვართ, უყვართ ნაცნობი სიმღერები და შენ განელოდებიან ხუთმაგ და ათმაგ სიყვარულს და აი უფრო პატრიოტულ და ქართულ მოტივებს და უფრო სხვანაირი შევა. იმ ხელა ძალას ვიღებ ამ ხალხისგან, თუნდაც ისრაელში, თუნდაც საბერძნეთში, აქ ყველას უყვარხარ, ყველა გახსნილია, ყველა გეხუტება. მინდა რომ ყველა მალე დაბრუნდეს ჩვენს ქვეყანაში და მართლა ძალიან აი სიყვარულით სავსე ხალხი არიან და ჩვენთანაც ჩვენ ქვეყანაშიც იყოს დიდი პოზიტივი და სიყვარული. Ძალიან კონცერტისთვის მე ვფიქრობ რომ ძალიან სწორი რეპერტუარი შევაჩიე და ჩვენი მსმენელი ძალიან ყვაყოფილი იყო. პირველ რიგში ბრასს ვდივობდი რომ გამოკეთებინა მე ყოფილიყავი მათი მეგობარი და შემდეგ უფრო მოწვეულის მომარაგი. ათენში პირველი კონცერტი იყო ჩვენთვის. თვით რომ გამოგვივიდა ძალიან მაგარი, იმიტომ რომ გუშინდა დღეს ვიღებ უამრავ შეტყობინებას და გვიხდიან მადლობებს. ეს დასაწყისია მხოლოდ, ექნება გაგრძელება ალბათ. თავარია ხალხის მხარდაჭერა გქონდეს. თავარია ყველა კმაყოფილი და ყველა ბედნიერი იყო. და მიხარია ძალიან რომ ვიღებ ამდენ მადლობას და მიყვარხართ ყველა. ძალიან მიყვარხართ. გოგონა სიმადლობა ნანუკას შოუს. კონცერტზე ვიპოვე გოგო. მადლობა, შენ დიდი ხანი აქ ხარ? დიახ, აქ დავიბადე. აქ დაიბადე? რამდენი წლის ხარ? და მეგობრები ყავს სკოლა გაქვს აქ? სად მუშაობს დედა? დედა თარჯიმანი არის. და არ მას საქართველოში არ ყოფილიყარ საერთოდ, რატო? არ მას პასპორტი. გაქვს ახლა პასპორტი? ეხლა არ მაქვს, მაგრამ წელს გვარდება ეგ საქმე. და ალბათ იქ წელს უკვე მექნება პასპორტი. აბა დროებით გემში დაგვები და იმედია რომ შემდეგი შეხვედრა საქართველოში მექნება. აუცილებლად.